ჩემი აზრით, ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანება საქართველოსთვის ძალიან კარგია, მაგრამ ყოველ კარგს აქვს თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეები, რა თქმა უნდა. ერთადერთი საკითხია, რომელიც მაფიქრებს ნატოში და ევროკავშირში გაწევრიანებისას საქართველოს, ეს არის ის, რომ კარგავს თუ არა საქართველო თავისი კულტურული მრავალფეროვნება გაწევრიანების შემდეგ. ხვდებით ადგილობრივ ახალგაზრდებს, ძალიან მნიშვნელოვანია მათი ჩართვა აღნიშნულ პროცესებში, მნიშვნელოვანია მათ შეკითხვებზე პასუხის გაცემა, მათი შეხედულებების ან დეზინფორმაციის გაქარწყლება, რომელიც სამ მიზნეს ჯგუფშია. ჩვენ შეხვედრის განმავლობაში აქტიურად ვეცდებით, რომ პირდაპირი კომუნიკაციის მეშვეობით მათ ყველა აქტიურ კითხვას ვუპასუხოთ და გავცეთ პასუხები და წარმართოთ შეხვედრა დისკუსიის რეჟიმში.